მე არ მომერიდება და გავიმეორებ კიდეც. არაერთხელ მომიყვანია თქვენი მაგალითი ჩემს მეგობრებთან ახლობლებთან ურთიერთობაში, როგორც მაგალითი მუდმივი პიროვნული ზრდის განვითარების. თქვენს ასაკს არ დავაზუსტებ, თუმცა რომ ესე კარგად გამოიყურებით ნამდვილად. ნახევარი ცხოვრება გავლილია. ხო, არ დავაზუსტოთ, მაგრამ თუნდაც ამ ყველაფრის გათვალისწინებით, თქვენ ახლაც კი აგრძელებთ სწავლას, უკვე გვიანბეთ ამის შესახებ, თქვით რომ ფსიქოლოგიის მიმართულებით ბაკალავრიატს გადიხართ, ასე ვთქვათ. აი, გვითხარეთ თქვენს გეგმებთან დაკავშირებით უახლოეს პერიოდში და ცხოვრების სამომავლო გზაზე, იმიტომ რომ ექიმ სამედიცინო პერსონალიც იყავით, მუშაობდით. კონსულტანტიც ვიხავი ჯანდაცვის პოლიტიკაში. საქველმოქმედო საქმიანობას აქტიურად ეწეოდით და ეწევით და აი ამ გეგმებზე გვიამბეთ. ესე იგი, მე ყოველთვის აი ეს ჯანდაცვა მაინტერესებს. მაინტერესებს ნუ ხარდაჭერა ადამიანის, ვისაც სჭირდება, ვისაც არა აქვს ამდენი საშუალება, რაც მაგალითად მე მქონდა ბავშვობაში, სულ ეს განცდა მაქვს, რომ აი მინდა ვაჩუქო ადამიანებს ასეთი კარგი, უსაფრთხო, ჯანსაღი ცხოვრება, ბავშვობა, ახალგაზრდობა, რომელიც მეც მქონდა. ხო, რაღაცნაირად სულ ვცდილობ, რომ ეს სხვებისთვისაც შეუკვნათ. ეს არის ჩემი დრაივი, ჩემი მოტივაცია ძირითადად და სხვადასხვანაირად გამოვხატავ ამას. აი ზუგდიდში მაგალითად მაქვს უკვე 2 წელია შსმპ ბავშვებისთვის დღის ცენტრი, ძალიან ვამახობ ამიტომ და მინდა გაჩვენოთ. დაუდაჩი. ოშკარი გიგაზე, ხო? როგორია? უფროსი დაიწყო. სანდრას ყოველთვის ჰქონდა ინტერესი დახმარებოდა მსგავსი საჭიროებების ადამიანებს. მახსოვს 10 წლის ასაკში ფულს აგროვებდა და აფრიკელ ბავშვებს უგზავნიდა დასახმარებლად. მათთვის ეს არის მეორე ოჯახი ამ ბავშვებისთვის და ძალიან კარგი გუნდი ხარ შეგროვი თოგოების. ერთი ორი კაციც, ვინც მოყავთ და დაყავთ ბავშვებს სახლში. და აქ არიან რამდენიმე საათით დღეში, ერთად ჭამენ, თამაშობენ, მეცადინეობენ. ამისთვის ჰოლანდიელები, ბელგიელები, პოლონეთიდანაც მეხმარებიან, ზოგი ფინანსურად, ზოგი მატერიალურად, ზოგი ტრენინგებსაც ხობს. დონორებთან თქვენ პირადად მუშაობთ აქტიურად და წლების განმავლობაში უზარმაზარ რესურსები გაქვთ მოზიდული საქართველოში. დიახ, დიახ. Ну, პირველედობის დროს რა თქმა უნდა, ბევრად მეტი გაკანება მქონდა, ბევრად მეტი გავლენა და ვიყავი რამდენიმე საბჭოში თავმჯდომარე და მართლა ამ ძალისხმევით და ასე თქვა მაღალი დონის კონტაქტებით ბევრი რა მოახერხე. კიდა სკრინინგი, კიდა პალიატიური ზრუნველობა, კიდა ღვედების კამპანია, კიდა აი ვიცი, კულტურაშიც, ხო, კლასიკური მუსიკის რადიო. რამდენიც ჰეპატიტით მკურნალობის პროგრამის დატვირთვაშიც ძალიან დიდი ტუბერკულოზი კი ბევრ მიმართულებით, პრენატალური სკრინინგი, ქალების სკრინინგი ხო არის და არის. და სხვაფერი მქონდა მაშინ, როცა პირველები ვიყავდა. ამით პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ათასობით კი არა, ათეულობით ათასი ადამიანის სიცოცხლე გადარჩა საქართველოში. კი, და მიხარია, რომ დღესაც მუშაობს. რადგან მე მინდა, რომ მადლობა გითხრათ, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქემ ამის გამო. მაგრამ ეს გრძელდება, ამას თქვენ არ გაჩერებულ ხართ, ახლა ზუგდიდში გრძელდება ეს პროცესი. გრძელდება, რა თქმა უნდა, სიფრთხილე უნდა და ამას მუდმივი განვითარება უნდა და სხვადასხვა ქალაქებში და სხვადასხვა ასე თქვა დონეებში. აიმიტომ რომ მეცნიერებაც ვითარდება და რა თქმა უნდა, მაშინ სკრინინგი და დიაგნოსტიკა და ასე შემდეგ უნდა განვითარდეს, ხო, ცხადია. მაგრამ მე ავირჩიე შსმპ პირებთან მუშაობა, იმიტომ რომ ვთვლი, რომ მათთვის ბევრად მეტი სერვისი უნდა არსებობდეს საქართველოში, მითუმეტეს რეგიონებში და სულ ხას ვუსვამ რეგიონებს. სხვადასხვა კუთხე საქართველოში, იმიტომ რომ აი ფსიქოლოგების
დიდი დეფიციტია მაგალითად სოფლებში. Ჩვენს გვიჭირს რომ ფსიქოლოგი მოუძებნო ზუგდიდის ცენტრს და აი ორ წელიწადში მე თვითონ ვიქნები ფსიქოლოგის კონსულტანტი და იქ გავუწევთ კონსულტაციებს. Magalitat, tundat, romelime clinica și pacienteptan, școala și studenteptan, naviți, carieris, rceve, biceit, leba, anubralut, ițit, Gheorghe, hvala scirteva, dragat, moment și psihologic vercida. Mintea vihoi sa Damiani, visat, vinț, taih, mareba, ahagazdeps, tundat, magalitat, și să mă pe baușebis, șobleps, ojahs, cevreps, ai sa aris sa gmatr tuli, twirtiho, sa cartveluși, și tom roman bau sul scirdeba, uradheba, finansebi, და მათი მშობლები ყველაზე თუნდგომარებაში არიან. რთულია და როგორც სახელმწიფო საზოგადოების ახლობლების მხრიდანაც და ალბათ ისინი არანაკლებ და უფრო მეტად საჭიროებენ ასეთ გვერდში დგომას.